მეორე დღეა ხმაურია სამცხე ჯავახეთში ადიგენის რაიონის სოფელ ჭელაში მუსლიმი მოსახლეობა მინარეთის დემონტაჟს საპროტესტებს. მთელი ღამის განმავლობაში ადგილობრივი მუსლიმები სამხარეო პოლიციის შენობასთან იყვნენ შეკრებილი. დაკავებული 20-მდე პირიდან ამ დროისთვის რამდენიმე მათგანი კვლავ პოლიციაში რჩება და რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია ადიგენის გამგებლის დაკავების შესახებ. დასტურდება თუ არა ეს ცნობა და რა კავშირი აქვს მას გუშინ დაწყებულ მოვლენებთან? იათი ნიკაშვილი გვეტყვის. Სამცხე ჯავახეთში ხმაური არ შეწყვეტილა ადიგენის რაიონში გუშინ მომხდარი ინციდენტის შემდეგ, თუმცა ვიდრე ამაზე მოგაწვდით ინფორმაციას, მე უახლესი ინფორმაციით დავიწყებ საუბარს. სულ რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ დაკავებულია ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი სიმონ პარუნაშვილი. ეს ინფორმაცია ოფიციალურად დაგვიდასტურა პარლამენტის მაჟორიტარმა დეპუტატმა ზურაბ ჩილინგარაშვილმა. მან რამდენიმე წუთის წინ ჩვენთან საუბრისას და განაცხადა, რომ დაკავებული ნამდვილად არის პარუნაშვილი, თუმცა რაც შეეხება დაკავების მოტივს, ჩილინგარაშვილი ამასთან დაკავშირებით დაზუსტებულ ინფორმაციას არ ფლობს. ასევე გავრცელებულია ინფორმაცია, რომ შემოსავლების სამსახური ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელს ორი მუხლით ედავება. დაკონკრეტებული არც ამ მუხლების შესახებ ჯერჯერობით არ არის ინფორმაცია. ასევე აქ შეკრებილები არც იმას გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ადიგენის რაიონში გუშინ მომხდარ ინციდენტს უკავშირდებოდეს გამგებლის დაკავებაც. ჯერჯერობით სამართალდამცავებს ამასთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებიათ. ჩვენ შეგვიძლია მაჟორიტარ დეპუტატ ზურაბ ჩილინგარაშვილს მოუსმინოთ სიმონ პარუნაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით. დაახლოებით 9:00 წინ დააკავეს ადიგენის რაიონის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი სიმონ პარუნაშვილი. ამიზეთით მოხდა დაკავება. მე როგორც გავარკვიე, არის ედავებიან რაღაც უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და უფლებამოსილების გადამეტებას, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე დღეს, როცა ადამიანს ვერ მოუნახავენ ვერავითარ დანაშაულს. არადა სიმონ პარუნაშვილი იყო ნამდვილად და დამეთანხმება აი ეს მოსახლეობას, აი ეს მთელი რაიონი, რომ ძალიან ისეთი ადამიანი, რომელსაც ვერაფერს ვერ მოუნახავდი. ბოდიშს გიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის და ადიგენის რაიონის სოფელ ჭელაში განვითარებული მოვლენების შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტიდან. 20-მდე დაკავებული და ნამდვილად პატიმრობაში 6 მათგანი რჩება. სამცხე ჯავახეთის სამხარეო პოლიციის შენობასთან წუხელ მთელი ღამის განმავლობაში ხალხმრავლობა იყო. ადიგენის რაიონის სოფელ ჭელაში მომხდარი ინციდენტისას დაკავებულები სამართალდამცავებმა პოლიციიდან სამხარეო მთავარ სამართულში გადაიყვანეს. ჭელასა და მის მიმდებარე სოფლებში მცხოვრები მუსლიმები დაკავებულთა გათავისუფლებას მთელი ღამის განმავლობაში თხოვდნენ. ჩვენ გვინდოდა მისვლა სამლოცველომდე, რა ხდებოდა, გვაინტერესებდა. გადაგვიდგა სპეცნაზი, ჯერ პოლიცია წინ, უკან სპეცნაზი, რომლებმაც გამოიყენეს იარაღი კონდახებით და მოახდინეს გასროლა დაშინების მიზნით ალბათ. ჰაერში, ალბათ ჰაერში მოახდინეს. კი, ძაამბლომად და ვინც ახლოს, ვინც მოიხელთეს, ყველა გაიგდეს ფეხბურთი. ჩვენ ვითხოვდით და ჩვენებიათ ბრძანება, რის რა ბრძანების მიხედვითაც ხდებოდა დემონტაჟი, მაგრამ ეს ბრძანება ვერ გაჩვენეს. სახელმწიფო ხელს არ გვიშლიდა ჩვენ, მაშინდელი მთავრობა, მაშინდელი მართველობა, მაშინდელი პრეზიდენტი. მადლიერი ვართ ჩვენ მაგისი, იმიტომ რომ წესრიგის იცავდა, დემოკრატიულ პრინციპებს იცავდა რელიგიურ საკითხებში და ჩვენ ხელი არავისგან, სახელმწიფოსგან არ შეგვიშლია ეს ავაშენეთის. ის თელმა ზედაზონამი შრომა და ის ავაშენეთ, თავის დარაშენებოდა და ქველმოქმედებითა და ფიზიკური შრომით. ჭელაში მომხდარი ინციდენტისას ფიზიკურ შეურაცხყოფას ადასტურებენ ადგილობრივები, თუმცა პოლიციის შენობიდან გამოსულები აცხადებენ, რომ სამართლოში მათ მიმართ ფიზიკური ზეწოლა არ მომხდარა. რით გაქვთ ეს დაზიანებები? მე ავტომატით კონდახით სპეცნაზმით. პირდაპირ ეს არაფერი არ არის. კიდევ ვიმეორებ, იმასთან შედარებით, რაც შიგნით არიან. საგან მოვიდა ის მის სასტრაფო, ზოგს წარს უკერავენ, ზოგს ხელები რომ დამტრევლია, ზოგს ფეხი. ელემენტალოთ 26 მაისია, მეტი არაფერი. ერთი ადამიანი იყო დაკავებული. ნაცემი მაგარია. აქედან გამოვიდნენ ნაწილი და ნაწილს არ გვიშლებენ დილამდეო, 10 კაც ვიტოვებსო, ასე გვიჭრიე. ან არ გვაქვს საქართველოსი ჩვენი რწმენა დავიცვათ? ამის პასუხი ვინ უნდა გამცეს? მე ვთხოვ, ეს თუ გაშუქდება სამღდელოებას,
ბატონ პრემიერ მინისტრ და ყველას, რომ იქნეს საქართველოსი თანაბარი უფლებები იყოს დაცული. რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ? ეს არის ნატოსკენ სწრაფება, ეს არის თავისუფლება, ეს არის დემოკრატია. დაკავებულებს წუხელვა შეხვდა ადვოკატი ნიგზარ სამარჯიშვილი, ამბობს, რომ სავე პირის მიმართ გამოძიება პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის მუხლით მიმდინარეობს. თითოეული მათგანის მიმართ მიმდინარეობს მტკიცებულებათა შეკრება და არ ვიცი, ალბათ დანარჩენი უკვე ხვალ იქნება ცნობილი. Ну, გარკვეული დაზიანებები თითოეულს აქვთ. Ту ამ სამ პიროვნებაზე არა, იქ იყო ინციდენტი, ბუნებრივია ის თითოეულმა თქვენთაგანმა. Და სხვა პირებსაც, ვინც მათ შორის ვინც უდანაშაულო იყო და გაათავისუფლეს უკვე, ეს პირებსაც აქვთ დაზიანებები. კი, დაზიანებები აქვთ ვიზუალურადაც ეთყობათ. სოფელ ჭელაში სულ 40 კომლი ცხოვრობს, მათგან 25 ოჯახი ქართველი მუსლიმია, 15-მდე კი მართლმადიდებელი ქრისტიანი. ჭელაში მომხდართან დაკავშირებით ბათუმის მეჩეთში სამუფთოს ადმინისტრაციის წევრები გუშინო შეიკრიბნენ სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამართლოს მუფთის ჯემალ პაქსაძის განცხადებით. მინარეთის დემონტაჟისა და ჭელაში განვითარებული მოვლენების გამო ძალიან შეურაცხყოფილები არიან. მისივე განმარტებით, თუკი სარფის საბაჟოზე უკანონოდ იყო შემოტანილი მასალა, მოხდება მისი ხელმეორედ განბაჟება და მინარეთი მეჩეთს დაუბრუნდება. მისივე განცხადებით, საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით ყველას აქვს რწმენის და აღმსარებლობის უფლება. ჯემალ პაქსაძის თქმით, საქართველოს კანონმდებლობაში დღემდე არ არსებობს მეჩეთის მინარეთის მშენებლობაზე ოფიციალურად ნებართვის გაცემა. კიდე ერთხელ მწუხარებას გამოვთქვათ იმ დაზარალებული მრევლის მიერ, რომლებმაც დღევანდელი საპრობლემატურო საკითხებთან მოხდა მეჩეთთან დაკავშირებით დემონტაჟი მინარეთისა. ძალიან აღშფოთებული, ძალიან დამწუხრებული და მე ღვთის წინაშე ვამბობ, რომ აი მოუხდელი ცოდვა, რასაც ვინც შეეხო რა თქმა უნდა ამ საქმეს. ჩვენ ქართველი მუსლიმები შეძრწუნებული ვართ იმ ფაქტით, რაც მოხდა დღეს ადიგენის რაიონში, სოფელ ჭელაში, სადაც მოხდა მინარეთის დემონტაჟი ძალიან უხეში მეთოდით, სადაც დაზიანებულია ჩვენი ძმები, ანუ გალახილები არიან. თუ გამბაჟებაში შეცდომა იყო, მაშინ პასუხი აგოს გამბაჟებელმა და არა მრევლმა. ჩვენ რატო უნდა დავზიანდეთ? მე ამ ხელა მინარეთი გაუმბაჟებელი როგორ შემოვიდა? ეს ხო აბსურდი რაღაცა არის. ჭელაში განვითარებულ მოვლენებზე ქართულ მუსლიმთა კავშირის შეშფოთებას გამოთქვამს და განცხადებას ავრცელებს. ისინი მინარეთის დემონტაჟის კანონიერების დადგენას ითხოვენ. მუსლიმთა კავშირის ხელმძღვანელი ტარიელ ნაკაიძე საქართველოს პრემიერ მინისტრს მიმართავს უზრუნველყოს კონსტიტუციით გარანტირებული რწმენის თავისუფლების უპირობო დაცვა. ტარიელ ნაკაიძე სამართალდამცველებსაც მოუწოდებს დაუყოვნებლივ მიიღონ ზომები, რათა კანონის ფარგლებში აღდგეს ჭელის მეჩეთის მინარეთი. სახელმწიფომ არ გაითვალისწინა მოსახლეობის აზრი და არ გაითვალისწინა ის სიმართლე და ის შეშმარიტება, რომელიც იყო რეალურად, მოხდა არასწორად მისი დემონტაჟი. ჩვენ ვითხოვთ მის შესაბამის ადგილზე, სადაც ეს იყო განთავსებული, იქ განთავსდეს შესაბამისად და მოვითხოვთ ასევე იმ ადამიანების გამოშვებას, რომელიც ამ პროცესში დააიკავეს ძალიან ბევრი მათგანის CMS და ვითხოვთ, რომ აღდგეს სამართლიანობა. სამართლიანობა ეს არის კონსტიტუციური უფლებების უზრუნველყოფა, რომელიც გვაქვს ჩვენ, რომელიც გვეკუთვნის საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. ეს არის სახელმწიფო მთავრობისგან მოთხოვნა, მთავრობისადმი მოთხოვნა ჩვენ. და რა განმარტებას აკეთებს შემოსავლების სამსახური უწყება ადიგენის რაიონის სოფელ ჭელაში მინარეთის დემონტაჟ სასაქონლო ექსპერტიზის ჩატარების საუცილებლობით ხსნის. როგორც გავრცელებულ განცხადებაში წერია ინდმეწარმე ჯამბულ აბულაძე, მინარეთის სასაწყო ბილიტონის კონსტრუქცია საქართველოში თურქეთის რესპუბლიკიდან შემოიტანა დოკუმენტაციის ანალიზის შემდგომ გაჩნდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ საბაჟო დეკლარაციასა და მის თანხმლებ დოკუმენტაციაში მითითებული საქონლის არასწორად კლასიფიცირებამ შეიძლება გამოიწვიოს იმპორტის გადასახდელების ოდენობის შემცირება, ვინაიდან მინარეთის კონსტრუქციის წონა და სასაქონლო კოდი შესაძლოა არ შეესაბამებოდეს დეკლარირებულ მონაცემებს. შემოსავლების სამსახურის გადაწყვეტილებით 26 აგვისტოს მოხდა მისი დემონტაჟი. ამასთან აღსანიშნავია, რომ მინარეთის კონსტრუქციის დემონტაჟ და შემდგომის აღდგენით სამუშაოებს უზრუნველყოფს შემოსავლების სამსახური. ამ წუთებში ახალციხის სამხარეო პოლიციასთან მოქალაქეები არიან შეკრებილი. დაკავებული 23-მდე პირიდან ამ დროისთვის რამდენიმე მათგანი კვლავ პოლიციაში რჩება. მათ ბრალს სავარაუდო დღეს წაუყენებენ. და რაც ეხება ჭელას, სოფელში ამ დროისთვის სიმშვიდეა. ხიდან ვიდექით, მაგ გადავიკეტა პოლიციამ გზა,
არც არავის საკეთარუშობდნენ, არც არავის იქითარუშობდნენ. აი კიდე გადაკეტილი იყო ირგვლივ, ამ სოფლის ირგვლივ, არავის არუშობდა საერთოდ. ვინც თუ მოსვლას ცდიდა, ავტომატების კონდახებით ურტყავდნენ და ცემდა პოლიცია ხალხს. აყერანებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას, დედაც გვაგინეს აი სპეცნაზმო და პოლიციამ, წადით აქიდან, რა გინდათ აქო. რავი, ყველანაირი შეურაცხყოფა და ყველანაირი ძალადობა გამოიყენეს. ხალხთან წინააღმდეგობა გაციეს, იარაღითაც, ხელითაც, სპეცნაზით, ყველაფრით. არავის არ შეეკითხნენ და უკანონო დაშალეს და დაიღეს. ჩვენი მოთხოვნა არის ეს, რომ დაჭერილი პიროვნება პირველ რიგში ის ხალხი გაგვინთავისუფლონ, გამოგვიყვანონ და მერე მათი დანაშაული ისევ გამოისყიდონ, როგორც საჭიროა, თუ უნდათ რომ ჩვენ ძმები და მეგობრები ვიყოთ.